ქუთაისში არსებული მიწისქვეშა გადასასვლელებიდან სპორტის სასახლესთან მდებარე ეს გვირაბი ერთ-ერთია, რომელიც ანტისანიტარიის კერად და ნაგავსაყრელად არის ქცეული. ში არსებულ სამ მიწისქვეშა გადასასვლელს დასუფთავების პრობლემის გამო ფუნქცია დაკარგული აქვს. მიწისქვეშა გადასასვლელები ამჟამად ქუთაისის მერის ბალანსია, რომელმაც დღემდე ვერ შეძლო გვირაბის ფუნქციონირებაში მოყვანა. ამიტომ ქუთაისელმა მოხალისებმა გადაწყვიტეს დასუფთავების აქცია მოეწყოთ. სოციალური ქსელის საშუალებით გაჩნდა ესეთი სურვილი და ინიციატივა, რომ მიწისქვეშა გადასასვლელები, რომლებიც ქუთაისში სამი არის რაოდენობრივად, სამივე ფაქტობრივად ფუნქციო, მხოლოდ ერთსა აქვს დაატვირთვა მხოლოდ კომერციული, იმიტომ რომ კულტურა ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ აღარ არსებობს იმის, რომ გამოვიყენოთ მიწისქვეშა გადასასვლელები. თავერთე მოხალისეობრივად, რადგან მიმაჩნია, რომ აუცილებელი არის მსგავსი რაღაცების გაკეთება, რადგანაც ოდესაც ხელისუფლებიდან არ მოდის ინიციატივა, შენ უნდა იყო ინიციატივის განმახორციელებელი და ვიმედოვნებ, რომ ეს აქცია არ იქნება ერთჯერადი და ბოლომდე მივიყვან დაწყებულ საქმეს და არამხოლოდ ამ მიწისქვეშა გადასასვლელს, არამედ ქალაქის მასშტაბით ყველა მოუწესრიგებელ მიწისქვეშა გადასასვლელს მივწვდებით და მოვაწესრიგებ და რეაბილიტაცია მოხდება მათ. ქუთაისელი მოხალისეები დასუფთავების სამუშაოების გაგრძელებას და გვირაბის მოხატვა გალამაზებასაც გეგმავენ. საინტერესოა, თუ რა აზრი აქვს ამ ფაქტთან დაკავშირებით ქალაქ ქუთაისის მერიას.